Ერთად ვიზრუნოთ ბავშვებზე. Ასეთია პროექტის სახელწოდება, რომლის ფარგლებშიც ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში საახალწლო ზეიმი მოეწყო. Ტყიბულის სკოლამდელი აღდის დაწესებულება და აღსაზრდელებმა სადღესასწაულო განწყობის შესაქმნელად სცენაზე ზღაპრული პერსონაჟები გააცოცხლეს და განსაკუთრებული მხიარულება და ხალისი შემოიტანეს დარბაზში. Აღნიშნული პროექტის განხორციელება ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში მიერ გახდა შესაძლებელი, რომლის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსშიც დაფინანსება ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდმა მოიპოვა. Პროექტის სკოლამდელი აღდის დაწესებულებებს შეეხებოდა და აღმზრდელების გადამზადებასთან ერთად გარკვეულ ბაღებში სარემონტო სამუშაოების ჩატარებასა და ახალი ინვენტარის შეტანასაც მოიცავდა. Პროექტის დასკვნით ეტაპზე ბაღის აღსაზრდელების მონაწილეობით საახალწლო კონცერტი გაიმართა. Organizația, sunt ghimilită, argi, momogli, simedi, te vor din patarebi, sporul bisc, zaze, gamacle va conota, dublis, care va conota, emina mi-o să nu da, mardo va utra, polea organizator, sunt în saset, honizie, psacov, simitorom, aseti, halisova, aseti, silamaze, polea ucide, valba, ce ni s-a dus, da, obiect, carbune baze, gavaharo, ciule, gavaharo, ce ni m-am molit, da, s-a tot, canscova, galaxie, o să zic. S-a dat o concursă, spag, lepsi, trebuie să ajungi ca nu tare de spont la moi, pe la granti. Da, gana curțe la proiecte, e tot vizionat ca așa. Proiecte, civita dat, se zvevo da, școala de li au zis, ați se bune de bis, au zis de le bis, cadam za de bas, training de bis, computerul cu se bis așa ale bit, astfel proiecte sparg lepsi, calactivul de școala de li au zis, ați se bune de bis. Cada e ca sa sau lui inventare. Da, dres, არის ამ პროექტის დახურვის ცერემონიალი. Იმერეთის რეგიონში სამ მუნიციპალიტეტში, ტყიბულსა, ტყიბულში, თეთრჯვარში, სადურიაში ხორციელდება ეს პროექტი. Თითა ტყიბულში დაფინანსებული არის 6 პროექტი და ერთ-ერთი პროექტის პრეზენტაციაც და ბოლოს დასრულებულ ღონისძიებაზე ახლა ვიმყოფები. Მითხა აღნიშნო, რომ ძირითადად ეს პროექტები იყო შერჩეული იმ პრიორიტეტებიდან, რომელიც იყო შეტანილი სამოქმედო გეგმაში. Მართლაც უჩვეულოდა ლამაზი თქვა ჩუხეს და შენ ბატარებმა შემოიტანეს ქალაქში წინა საახალწლო განწყობა და მე მათ დავაკრავდი ქალაქის მეკვლეებს. ფეხბედნიერი ყოფილიყოს მათი ფეხი ქალაქისათვის და რა ყველაფერი საუკეთესო მინდა უსურვო ბატარებს. Ჩენი ბავშვებისთვის ძალიან ბედნიერი დღე იყო. Დღეს დიდ მადლობას მოგახსენებთ ყველას, ვინც დღევანდელ დღეს ასეთ სიხარული აჩუქეთ ჩვენ პატარებს, არასამთავრობო ორგანიზაცია პინს, ჩვენ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას და ყველა ბავშვს, ყველა ქართველს მიულოცავთ ამდე 2015 წელს. Პროექტი ერთად ვიზრუნოთ ბავშვებზე ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლის რობიზონ გვენეტაძის მხარდაჭერით განხორციელდა. Ქალაქის ბაგაბაღების აღსაზრდელებმა ლამაზად კოსტიუმირებული სანახაობა აჩვენეს მაყურებელს და წინა საახალწლოდ ამაღლებული განწყობა შექმნეს.